იყო და არა იყო რა. იყო ორი მეგობარი ა და ი. მათ ძალიან უყვარდათ ერთად თამაში. ხან დაჭერობანას თამაშობდნენ, ხანაც კლასობანას. ერთ დღეს ამ 10-მდე დართვა რომ დამთავრდა, დაიძახა. ვიხილები და მოვდივარ, ვინც არ არის დამალული, ჩემი ბრალი არ არის. როცა გეტყვი ი, მაშინ გამოდი, როცა გეტყვი ე, არ გამოხვიდე ე. უცებ მასთან ერთმა კაცმა მიირბინა. გამარჯობა, მე ე მქვია, გავიგე მეძახდი ე ო და მეცმოვედი. სასიამოვნოა თქვენი გაცნობა, მე ა ვარ და ჩემ მეგობარ ი-ს ვეძებ. დამეხმარები ის მოძებნაში? კი, დაგეხმარები. ბევრი ეძებეს ი თუ ცოტა ეძებეს, ბოლოს ერთ დიდ სახლს მიარკვნენ და აკვნეს და კარი დიდმა კაცმან გაუღო. გამარჯობა, მე ა ვარ, შენ ვი ხარ? მე ｄ-ს მეძახი, იმიტომ რომ დიდ სახლში ვცხოვრობ და თავადაც დიდი ვარ. მე დაკარგულს ი-ს ვეძებ, დამეხმარები? აუცილებლად დაგეხმარები. ბევრი იარეს თუ ცოტა იარეს, სიმღერის ხმა შემოესმა, ვიღაც ხმა მაღლა მღეროდა. ლა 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 ლა. გამარჯობა, მე ა ვარ, შენ ვინ ხარ? მე ლ-ს მეძახიან, იმიტომ რომ ძალიან მიყვარს სიმღერა და სულ ვღიღინებ. ლა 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 ლა. ჩვენ ქართული ანბანის ასოები ვართ და ის ვეძებთ. დაგვეხმარები? სიამოვნებით დაგეხმარებით. ყველა ობობა მგონი არა, ობობა კი არა, ო ვარ, თქვენ ვინ ხართ? ჩვენ ქართული ანბანის ასოები ვართ და დაკარგულ ი-ს ვეძებთ. დაგვეხმარები? დიდი სიამოვნებით დაგეხმარებით. მალე ერთმა კაცურმა მიირბინა, რომელიც მოიმღეროდა თუ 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 გინდა თუ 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 ეძებ. გამარჯობა, ჩვენ ქართული ანბანის ასოები ვართ და დაკარგულ ი-ს ვეძებთ. შენ რა ქვია? მე თ-ს მეძახიან. თუ ეძებ აუცილებლად იპოვი. თუ გინდა მეც დაგეხმარები. გვინდა, როგორ არ გვინდა?